მაიორო, საწყის საბრძოლო მომზადების მესამე კურსის რეკრუტთა პირადი შემადგენლობა გამოშვების ცერემონიალისათვის დაწყობილია. სწავლების ხელმძღვანელი კაპიტანი მელიქიძე. გამარჯობა მებრძოლებო! მე საქართველოს მოქალაქე! მე შეიარაღებული ძალების შემადგენლობაში! ვიცო! ვიცო! პირნათლად ვიცო! შევინახო ჩემთვის მანტობილი სასურვო სამხედრო წესდება და ყველა მოთხოვნა! და მე შევისწავლო სამხედრო საქმე! კეთის ზიდისიერად შევისწავლო სამხედრო საქმე! პასუხისმგებელი ვიქნები ღვთისა და ერის წინაშე! დღეს მართლა ძალზე მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენ დიდ სამხედრო ემსახურებისა კარგად! რეკრუტი თაბუკაშვილი. რევაზ. ბატონო გენერალ მაიორო, რეკრუტი. ემსახურებისა კარგად! შემცი გაიკაჩხა ყოჩა. მათ გაიარეს საკმაოდ რთული საბაჟო მომზადების პერიოდი. ამჯერად ჩვენ მოხარული ვართ, რომ ნამდვილად ღირსეული და კარგი შევსება მივიღოს ქართულმა შეღებულმა ძალებმა. დღეს ძირფესვიანად იცვლება პირადად ჩემი ცხოვრება და ჩემ ცხოვრებას უკავშირებს საქართველოს შეიარაღებული ძალების, რაც არის ორმაგად და სამაგად საპასუხისმგებლო პირადად ჩემთვის და თითოეული აქ მდგომი ჯარისკაცისთვის.